სპეციალისტები აივ ინფექციის სამკურნალო ახალ საშუალებაზე საუბრობენ. პრეპარატი ანტისხეულების შემცველი იქნება და პაციენტებს დაეხმარება იმუნოდეფიციტის ფონზე ორგანიზმს მზა ანტისხეულები მიაწოდოს. ბოლო რამდენიმე წელია მთელი მსოფლიოს მასშტაბით აივ ინფექციის სამკურნალოდ ეფექტურად გამოიყენება ანტირეტროვირუსული მედიკამენტები. მიუხედავად იმისა, რომ დღეს აივ ინფექციის მართვა სწორედ ამ პრეპარატების დახმარებითაა შესაძლებელი, მეცნიერების თქმით, ანტირეტროვირუსულ მედიკამენტებს გარკვეული თავისებურებები ახასიათებს. მათი მიღება აუცილებელია ყოველდღიურად, მთელი ცხოვრების განმავლობაში და მომავალში შესაძლოა გამოიწვიოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სხვა პრობლემები. ანტისხეულების შემცველი ახალი საშუალება ექსპერტების აზრით გაცილებით ეფექტური იქნება და პაციენტებს დაავადების ხელახალი გამწვავებისგან დაიცავს. მედიკამენტზე როკფელერის უნივერსიტეტის მკვლევარები მუშაობენ. შედეგები ადგილობრივ ჟურნალში გამოქვეყნდა, სადაც საუბარი იყო აივ ინფექციის მკურნალობის სირთულეებზე. ვირუსი სწრაფად განიცდის მუტაციას. პაციენტები ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა შტამის მატარებლები არიან და პრობლემის გადაწყვეტა მხოლოდ ერთი კონკრეტული მედიკამენტის დახმარებით შეუძლებელია, აღნიშნავენ ექსპერტები. ახალი პრეპარატი მედიკოსებს საშუალებას მისცემს უკვე აპრობირებულ მეთოდებთან ერთად გაცილებით ეფექტურად ებრძოლონ აივ ინფექციას.